როგორც მოგითხარით, სასამართლო პროცესი უკვე დაწყებულია და მიმდინარეობს და ჩვენ ახალ დეტალებს მომდევნო გამოშვებაში მოგიყვებით. გამოშვების ბოლოს კი დაგვრჩა სპორტის სიახლე, ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ორგანიზებული მინი კალათბურთის ფესტივალი საზეიმო დასრულდა კალათბურთის აკადემიაში 2003 წელს დაბადებულთა საქართველოს მინი საკალათბურთო ფესტივალის საფინალო შეხვედრა აკადემიას გამარჯვებით დასრულდა. ჩემპიონმა გუნდმა ძლიერი უპირატესობით სძლია გუნდ ოვერტაიმს ფესტივალის დახურვას და საფინალო მატჩს სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი ლევან კიფიანიც დაესწრო. ფესტივალი საქართველოს მასშტაბით 8 რეგიონის 600-მდე მოზარდს მოიცავდა. გამარჯვებულ გუნდებს მედლების იგელები და სპეციალური პრიზები გადაეცათ ღონისძიების მხარდამჭერების საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო და საქართველოს კალათბურთის ეროვნული ფედერაცია არიან. პირველ რიგში ჩვენი თავარი мотиваცია იყო რომ მაქსიმალურად ყოფილიყვნენ ჩართული ბავშვებით რეგიონებიდან. ჩვენ მოვიცავით 8 რეგიონი დაახლოებით 600-მდე ბავშვმა მიიღო ამ ტურნირში მონაწილეობა. სწორედ მასობრივი სპორტი არის ჩვენთვის პრიორიტეტი და დღეს როგორც ნახეთ, აი რა სიხარული გამოდიან ბავშვები. ეს არის ალბათ ჩვენთვის საწყისი, იმით რომ აქედან იწყება დიდი სპორტი. ძალიან საინტერესო და სახალხო მინი კალათბურთის ფესტივალი გამოვიდა. მაყურებლები და მონაწილეები ყველა მაყურებლები არიან, მნიშვნელოვანია ის რომ 8 რეგიონიდან 600-მდე ახალგაზრდა სპორტსმენი იყო ამ მინი კალათბურთის ფესტივალში მონაწილეობა.